Մարարիս Մարջանյանիշվილის մետրոში Տիցիան Դավիթის բյուստი. Տիցիան Դավիթის բյուստი უხერხული არ არის, მაგრამ კარგი იქნებოდა, რომ Մարջանյանიშვილის ბიუსტიც იყოს. აი ეს Մարջանյանიშვილის ბიუსტი ან Տიცი Դավիթი არ არის. Უფრო თარდაფიქრებულა, მაგრამ არ ვიცი რატო. რატომ იყოს უფრო? ერთო Մարջանյանიშვილის მეტყვა, მაგრამ ფასად შეიძლება რომ დაუდგან მონუმენტი აქ. Ау, арви самбаш чия тардавдио, чемпионат. Да убнели хат, дядя. Давай, я могу херхули, а то каргия რომ არის. На თქვა უნდა, ბატა მარჯანიშვილი უნდა იყოს, თუმცა არ არის ცოდი, რომ არის. ალექსანდრე ყაზბეგის ბიუსტი არ არის ეს. ვის ბიუსტია? მარჯანიშვილის, კოტ მარჯანიშვილის. ეს ყველი რაღაც გადაობაში მოხდებია და იცით ვისი ბიუსტია? თეატრის თეატრის როგორც ხო არა? კოდე მარჯანიშვილის სახელობის თეატრი ხო არის და ეგ არის? რაღაც მარჯანიშვილი არ ვიცი რა გადაწერი რა Մարջանიშვილი. Ալբատ մետրո ժենեբելի. Ահա ուր գետքը։ Կոտե Մարջանიშვილი. Վիցի, მაგრამ ეხლა ვერ გეტყვი. Ռեժիսորი არის, ხო? Մետրո միշտ არის, გასაერთი ამს. Ռեժիսორი და დიდი ამბავი. Ალბათ, Մարջանიშვილი. Մարջանიშვილი. Դրամատուրգი.